ორივე სამერ დივით ხო ხო. ფაშუ ეხლა. მე ვარ აუ მაგი არ ჩამომიფარო რა ვითომ არ მაქვს აა აჰა რა ვახერფჭო რა სიტყვიაბა რა ხდება ხა რა სიტყვი და იმას ვიტყვი რომ ცოტა ამოძრავდი და 2000 წელს მაინც ამოძრავებული ყავი ხო ხო 2019-ში არ მოძრავობდი და ეხა მაინც ამოძრავდი რაღაცა საარჩევნო საბადებელი შემოიტანე ოჯახში როგორ ნაძუხება გამა ჩემი წემია მილიონი რა მქონდეს დავა დადიქ იოლეჩკა სუყურეთ მე დაჯექი ხლე ხედა გადაგიღება დედიკა ესე ხე დადიქი მანდა აა დადიქა შენ დაუდიქი ბარემ ხალათ ეს ბიჭო კაი გოგო აუ ხალათით ვარ რა